და უკვე ჩვენი განშორების. კეთს მოგიხრით ამ წუთების სამახსოვროდ. გახსოვთ, მაშინ თვალს რომ ვეღარ მაცილებდით. ახლა კიდევ რა გატირებთ, ქალბატონო? თუ გიყვარდით, ამიხსენით, რატომ დამგმეთ? ახლა ვინ გყავთ პატრონი ან საპატრონო? მომიტევეთ, კიდევ ერთხელ პატივს დაგდებთ და სახლამდე მიგაცილებთ, ქალბატონო. თქვენს წინაშე თუ კი რამე დავაშავე, ამიხსენით, მიმანიშნეთ, არ დამზოგოთ. საკუთარ თავს ჩათვლით ალბათ დამნაშავეთ. ხომ ასეა, ქალბატონო? ეს ცხოვრება ბილიკია ეკლიანი, დადის ლუკმას ეძებს სამათხოვროს. თქვენ კი მარტო სიარული არ მოგწყინდათ. მოგცხვენიათ, მიპასუხეთ, ქალბატონო. რატომ შეკრთით? ხატვებს ფერი დაჰკრავს თეთრი. ნუთუ გულში ძველი გრძნობა კლავ ბატონობს, გამოცვლილ ხართ, თუმც თვალები ძველებურად მე ამიტი შეგრჩენიათ, ქალბატონო. მე როგორ ვარ? რას ვაკეთებ? რა დამკითხავთ? ცოლიც ყავს და შვილიც უნდა გავათხოვო. დღეს ყველაფერს ერთად გეტყვით, რაც არ მითქვამს. ახლა მაინც მომისმინეთ, ქალბატონო. უკაცრავად მაპატიეთ, სითავხედე. ხედავ, ჩქარობთ, მაგრამ უნდა დაგაყოვნოთ. ვერ მიცანით? სულ ვერაფერს მიგახვედრეთ? თქვენი ხსოვნის ნაწილია.